გაუშვებს თუ არა ივანიშვილის ხელისუფლება გიგი უგულავას ისევ ციხეში უზენაესი სასამართლოს კოლეგია შალვა თადუმაძის მონაწილეობით თბილისის ყოფილი მერის საქმეზე გადაწყვეტილებას რამდენიმე საათში გამოაცხადებს. გიგი უგულავას ადვოკატი დარწმუნებულია, რომ თადუმაძის მონაწილეობით პოლიტიკური სასამართლო პროკურატურის მოთხოვნას დათანხმდება და გიგი უგულავას ხელახლა ციხეში გაუშვებს. საუბარია საქმეზე, რომელზეც თბილისის ყოფილი მერი ციხეში ერთხელ უკვე იჯდა. თბილისის განვითარების ფონდიდან დახარჯულ თანხებზე გიგი უგულავამ სასჯელი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით მოიხადა, თუმცა პროკურატურა ახლა ბრალის გადაკვალიფიცირებას გაფლანგვის მუხლით ითხოვს. თუ უზენაესი სასამართლოს საგამოძიებო უწყების მოთხოვნას დათანხმდება, ეს ნიშნავს, რომ ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ივანიშვილის ხელისუფლება ისევ საპატიმროში უშვებს. ოპოზიციისთვის ეს პოლიტიკური ანგარიშწორებისა და რეპრესიების გაგრძელების კიდევ ერთი დადასტურებაა. არ გვაქვს პოზიტიური მოლოდინი ამ საქმესთან დაკავშირებით და ამ საქმეზე შესაძლებელია უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება იყოს ბრუტალური და გიგი უკვე მესამეჯერ აღუკვეთონ გიგის თავისუფლება. თუმცა ეს ყველაფერი ხორციელდება ძალიან უხეში პროცედურული დარღვევების ფონზე, მაშინ როდესაც 6 თვიანი განხილვის საკასაციო და ამოწურულია, მაშინ როდესაც საქმეს იხილავს მოსამართლე, რომელიც რამდენიმე თვის წინ ამ საქმეზე მთავარ ბრალმდებლად გვევლინებოდა საუბარია თადუმაძეზე. ეს ყველაფერი ჩვენ გვავარაუდებინებს, რომ ამ საქმეს აქ იმ ტენდენციის გაგრძელება, რაც გიგის წინააღმდეგაც ბოლო პერიოდით განსაკუთრებით დაჩქარდა და გამძაფრდა. საქმე, რომელთა დაკავშირებითაც რაღაც გარკვეულწილად გიგი მოიხადა სასჯელი, ამასთან დაკავშირებით მეორედ შეტრიალება აი ამ საქმის არის მართლაც ამაზრზენი, თუმცა ყველას ქმედება ამ ქმედებას მიყავს ივანიშვილი ჩამოშლამდე და მის ხელისუფლებით სრულიად სამარცხვინო დასასრულამდე. ბატონ გიგი უგულავას მიმართ ადგილი აქვს უპრეცედენტო პოლიტიკურ დევნას. ერთი და იგივე სამართალ დარღვევაზე ასამართლებენ ორჯერ. აღნიშნული რამ გააკეთა საბჭოთა დიქტატორმა ხრუშოვმა, როდესაც ერდანაშაულზე გაასამართლა ერთ და იგივე პიროვნება ორჯერ და მეორედ აკეთებს კრემლის მთავარი ბიძინა ივანიშვილი. მე ვაფრთხილებ ოლიგარქს. როგორც კი მოხდება დაპატიმრება გიგი უგულავას. მის მიმართ ამოქმედება სანქციები დასავლეთიდან. ბიზნესმენი ავთანდილ წერეთელი ისევ კლინიკაში რჩება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. ბიზნესმენის შვილი ტv1-ის დამფუძნებელი ვატო წერეთელი ვარაუდობს, რომ საავადმყოფოდან გაწერა დღეს ვერ მოხერხდება. ამ ვითარების მიუხედავად საქალაქო სასამართლომ ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმის განხილვა, რომლის ერთ-ერთი ფიგურანტიც ავთანდილ წერეთელია, არ გადადო და პროცესი მაინც ჩანიშნა. ბიზნესმენი კლინიკა ჰელსინკოში 6 თებერვალს უგონო მდგომარეობაში მოხვდა, იქამდე კი ის სასამართლო პროცესს ესწრება. შაქარი აქ ძალიან მაღალი და ვერ ხდება მისი დარეგულირება, კრეატინინიც მაღალი აქვს, აქცეულია თირკმერების პრობლემა, ამიტომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება მისი გამოწერა. ეს გამოიღო ამ დაუსრულებელმა სასამართლო პროცესებმა, ყოველდღიურმა და ამდენი საათი ყოველ დღე სასამართლოში გამოიღო თავის შედეგი. ხვალ სასამართლო არის კიდევ ჩვენი ადვოკატი დააყენებს შუადგომლობას მის გამოჯამთელებამდე გადადონ პროცესები თუ არა და მოუწევთ საკაცით დარება სასამართლო პროცესებზე. კონკრეტული ადამიანების ჯანმრთელობა გახდა ის ფასი, რომელსაც ჩვენ ვიხდით და ავტოწერეთელს აი ამ ინტენსიური სასამართლო პროცესებიდან გამომდინარე ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარეს და ეს არის ქართული ოცნების ახლანდელი ასე ვთქვათ მოდუსი, რომელიც მიზნად ისახავს ადამიანების შევიწროებას, ადამიანების განადგურებას, ყველაფრის ფასად იმისათვის, რომ გადარჩეს, იმისათვის, რომ არის მოდეს განსხვავებული აზრი, როგორც პოლიტიკურ სპექტრში, ასევე კრიტიკულად განწყობილ მედია საშუალებებში. ოპოზიციის ახალი შეთავაზება დღეს გახდება ცნობილი. ოპოზიციონერი ლიდერები რამდენიმე საათში ლეიბორისტული პარტიის ოფისში შეიკრიბებიან და ოცნებას 150-ზე ვარიანტის საპასუხოდ თავის წინადადებას წარუდგნენ. ოპოზიცია ოცნების ვარიანტს 150-ზე კატეგორიულად ეწინააღმდეგება. დიპლომატების შუამავლობით მართლ პარტიასა და ოპოზიციას შორის მომდევნო მოლაპარაკებაზე ხელისუფლების ოპონენტების სავარაუდოდ სწორედ ამ ახალი შეთავაზებით მივლენ. როდის გაიმართება შეხვედრის მეხუთე რაუნდი ჯერჯერობით ცნობილი არ არის. როგორ მოხდეს კოორდინაცია, როგორ დაუპირისპირდეთ ხელისუფლებას ერთობლივი გზავნილით
და ვიყოთ ამ თამაშის წესების ირგვლივ ჩამოყალიბებული, ცხადია ოპოზიცია ამაზე მუშაობას განაგრძობს. ხვალინდელი შეხვედრაც ამ საკითხს მიეძღვნება. გერმანული მოდელი ერთ-ერთი ვარიანტია იმისა, რომ მთავარი პრინციპი იყოს დაცული. რამდენი მხარდაჭერაც გაქვს ხალხში, იმდენი წარმომადგენელი უნდა ყავდეს პარლამენტში. ამ პრინციპს, რომელი მოდელიც ასახავს ნებისმიერი მოდელის მისაღებად, ოპოზიცია ღია მსჯელობისთვის. გრძელდება ოპოზიციის კოორდინაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საბოლოო გამარჯვებისთვის, რაც ძალიან აშინებს ბიძინა ივანიშვილს. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ უნდა გავაგრძელოთ მაქსიმალური კოორდინაცია და ყოველთვის ვცდილობთ, რომ კონსენსუსზე დაფუძნებული ნაბიჯებით ვიმოქმედოთ, იქნება ეს პიკეტირება, აქციები, მოლაპარაკების მაგიდასთან მისვლა თუ ნებისმიერი სხვა. მიხეილ სააკაშვილი მოვლენების პასიურად ყურებას არაპირებს და ივანიშვილის წინააღმდეგ გადამწყვეტ ბრძოლაში ერთვება. რას ნიშნავს პირადი შტაბის გახსნა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა? ამის შესახებ განმარტებები ნიკა გვარამიას მთავარ აქცენტებში გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა საპარლამენტო არჩევნებისთვის პირადი შტაბის გახსნა 1 მარტიდან მისსავე სახელობის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში დაანონსა. მესამე პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ყველა ოპოზიციური პარტია უნდა გაერთიანდეს და ქვეყნის გადასარჩენად იბრძოლოს. მისივე თქმით, ის რჩება ნაციონალური მოძრაობის ლიდერად, თუმცა ვინ იქნება საპარლამენტო არჩევნებისთვის ახალი პლატფორმის ლიდერი, ამას პოლიტიკური ვითარება გამოაჩენს. ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და სხვებთან ერთად და ძალა ერთობაშია. 2018-ში ჩვენ მოვიგეთ არჩევნების პირველი ტური, იმიტომ გავერთიანეთ ბევრი ძალა. რო არ ყოფილიყო კიდე სხვა კანდიდატი პირველ ტურში, გრიგოლ ვაშაძე გახდებოდა საქართველოს პრეზიდენტი. ხო უნდა საერთოდ დიდი ერთობის გარეშე არ გამოვა ამ უცხოური სამართლება, ჩვენ ახლა ისევ იქცევი ზოგიერთი რომ ეგონება ესეთ უცხოც არ ქონდეს საქმე და რაც ვარჩევ და რაც ვარკვევ ერთ-ერთი კაცმარის ჩვენ გვაქვს ესენი დასამარცხებელი მე უნდა გავანთავისუფლოთ გზა და მივცეთ ქართულ ხალხს არჩევანის უფლება და ქართველი ხალხი აირჩევს მე როგორც გადაწყვეტ მისი გემოვნების მიხედვით შეიძლება არჩევთავაზოთ ჩვენ თავ ბოლოს და ბოლოს ქართველი ხალხის არჩევანი ერთია მეორე ჩვენ გადაწყვეტ თუ არა ნებისმიერი ჩვენ გაი სადმე წასვლას მაგრამ ის რომ ქართულ ხალხს უნდა ქონდეს არჩევანის უფლება რომ ეს პრაქტიკულად ჩამორთმეული აქვს და წარქმეული აქვს ეს არის დღეს თავარი ამოცანა ყველა ოპოზიციური პარტიის ცდილობთ ივანიშვილს რაღაცა წაგლიჩო მაგრამ საერთოდ არ მაინტერესებს მონაწილეობა სკაიმის გაყოფაში კვოტების გაყოფაში რაღაც რაც ვინაწილებს და რას ვიყოფ მოუკლავი დაცვის საერთოდ ეს არ მაინტერესებს მეგობრებო ყველაფერი ძალიან ცუდად არის საქართველოსთვის საქართველოს იხჩობა წარმოუდგენელ ჭაობში დიდი გამოწვევა არის ყველანაირი ჩვენი ძველი წყენები და ობიექტურიც მათ შორის უნდა ყველამ დავივიწყოთ გადავდოთ გვერდზე უნდა კიდევ ერთხელ თუ გამოვა საერთოსია გავაკეთოთ საერთოსია თუ გამოვა მაჟორიტარული შეთანხმება და უნდა გამოვიდეს ყველა შემთხვევაში უნდა გამოვიყვანოთ მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ რას მოდელიც არ უნდა იყოს ეს კაცი აპირებს მოპაროს ამიტომ აქ რევოლუციურ სცენარებზე არ გიგდა რევოლუციურ ზოგიერთი რაღაც ახალი საუბარი ტექნიკურ საკითხებზე ხელისუფლება 7000-ზე მეტ ადამიანს უსმენდა და უთვალთვალებდა ეს 2019 წლის ფარული საგამოძიებო მოქმედებების რეესტრის ოფიციალური მონაცემებია, რომელიც ოპოზიციამ გაასაჭაროვა. ხელისუფლების ოპონენტებმა დოკუმენტაცია გამოითხოვეს, გაირკვა, რომ პროკურატურას საქალაქო და რაიონულმა სასამართლოებმა 7128 პირზე მისცეს ფარული მიყურადების ნებართვა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი დარწმუნებულია, რომ ოცლების ძალოვანი უწყებების ფარული მიყურადებისა და თვალთვალის მსხვერპლი ქვეყანაში გაცილებით მეტი ადამიანია. ამ კონკრეტული დოკუმენტაციიდან ირკვევა, რომ 7000-ზე მეტ ადამიანს ოფიციალურად უსმენდა საქართველოს ხელისუფლება. ეს არის მანიაკალური დამოკიდებულება, წარმოუდგენელი ასეთი ტოტალური მოსმენა, დევნა და მიყურადება და ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოებამ ერთი რამ გაითვალისწინოს, მას შესაძაც ოფიციალურად გვეუბნებიან, რომ საქართველოში 7000-ზე მეტ ადამიანს უსმენდა, თქვენ წარმოიდგინეთ არაოფიციალურად პოლიტიკური ინსტრუმენტად ქცეული სუსი კიდე დამატებით რამდენ ათეულობით 1000 ადამიანს უსმენს. ირაკლი ოქროაშვილი ახალ ბრალს ელოდება 20 ივნისის საქმეზე დაკავებული გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ამის შესახებ სოციალურ ქსელში წერს. თავდაცვის ექს-მინისტრის ინფორმაციით მოსამართლეს მის წინააღმდეგ ვერცერთ საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი ვერ გამოაქვს. ციხეში მისი დატოვებისთვის კი პატიმრობის ახალი 9-თვიანი ვადაა საჭირო. ველოდები ახალ ბრალს და ახალ 9-თვიანს აგვისტოში. ძველი აღარაფერი დარჩათ და წესით აქ ციხეში უნდა მიჩალიჩონ რამე ახალი არჩევნების დღეს გარეთ რომ არ ვიყო.
ისტორია მეორდება, ასე მივიდა ივანიშვილი გასაოცარი დემოკრატობიდან ასლან აბაშიძემდე. წერს ირაკლი ოქრუაშვილი Facebook-ის პირად გვერდზე, მისი თანაგუნდელები კი მიიჩნევენ, რომ ოქრუაშვილი ივანიშვილის პირადი პატიმარია და ციხეში პოლიტიკური ანგარიშწორების მიზნით ხავს გამოკეტილი. ყველანი ხედავთ, რომ ირაკლის უკვე ორი ბრალი წარუდგინეს, სრულად თითქმის გამოწვეული ბრალდებით. ამას დაემატა ის, რომ მანამდე დაიჭირეს მისი მეგობარი ყობა ყოშაძე, იარაღი ჩაუდეს. შემდეგ დაიჭირეს გიორგი რურუა, თქვენი არხის მთავარი დამფუძნებელი, ასევე ჩაუდეს იარაღი. ივანიშვილს სურს, რომ გაასუფთავოს პოლიტიკური ველი, არ ყავდეს არც ერთი ადამიანი მოწინააღმდეგე, რომელიც მასზე რაღაცას იტყვის. მას უნდა რომ მხოლოდ იმედის ტელევიზიაში როგორც ხდება უკაცრავად ამას რომ ყველაფერი იყოს კარგად ბრალებში, ყველაზე მეტად რაც მას უყურს ეს არის ფული. როგორც კი ის გაიგებს ერთ შემოძახის რომ მისი ანგარიშები იქნება გაყიდული დასავლეთში, რა თქმა უნდა ის მაშინ მოგება გონს. სხვა შემთხვევაში ივანიშვილი გააგრძელებს ტერორს, გააგრძელებს ზეწოლას და რა თქმა უნდა შეიძლება რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს ბოლომდე. კიდევ ერთი პოლიტპატიმრის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებლის გიორგი რურუას საქმის არსებითი განხილვა იწყება დღეს საქალაქო სასამართლოში. მხარეები შესავალი სიტყვებისთვის ემზადებიან. ადვოკატის თქმით, ის რომ გიორგი რურუას სისტემის პატიმარია, მთავარი არხის ეთერით გავრცელებული სკანდალური კადრებითაც დასტურდება. ვიდეოში კარგად ჩანს, როგორ ძალადობენ გიორგი რურუაზე იმისათვის, რომ მისი საკნიდან დნმ-ისთვის საჭირო ნივთები ამოიღონ. სკანდალურ კადრებში ჩანს, რომ გიორგი რურუას რამდენიმე ძალოვანი აკავებს, ერთ-ერთი გამომძიებელი კი ამ დროს თეთრეულს და კბილის ჯაგრის იღებს, ანუ ყველა იმ საჭირო ნივთს, რაც დნმ-ს დადგენისთვისაა აუცილებელი. გიორგი რურუას სასამართლო პროცესზე დღეს სოლიდარობას სამოქალაქო აქტივისტებიც გამოუცხადებენ. სახელმწიფო ებრძვის იმის გამო, რომ არის მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ანტისაოკუპაციო აქციების აქტიური მხარდამჭერი. ერთადერთი მტკიცებულება, რომელიც რეალურად არის გაყალბებული მტკიცებულება, ეს არის ეგრეთ წოდებული დნმ-ის ექსპერტიზის დასკვნა. მაშინ, როდესაც საქმეში არსებობს ორი ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ცალსახად გამორიცხავს გიორგის ტანსაცმელზე იარაღის შეხების ფაქტს და გამორიცხავს აგრეთვე ცეცხლსასროლ იარაღზე გიორგის ანაბეჭდების არსებობას. უდავოა, რომ ის რეალურად არის დანაშაულო და აქეთ არის დანაშაულის მსხვერპლი. გიორგი რურუას საქმე არის თავიდან ბოლომდე გაყალბებული, არავითარი მტკიცებულება არ არსებობს, მაგრამ გარდა ამისა, ეხლა რასაც ჩვენ ვხედავთ, თუ როგორ ეპყრობიან თვითონ სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში გამოკეტილ ადამიანს, პოლიტპატიმარს, ყველა ის ადამიანი, რომელიც ძალადობდა და ვინც ვიხილავს ჩვენ ამ კადრებში, ეს ადამიანები წარმოადგენენ სისხლის სამართლის დამნაშავეებს. მასჯიან, იმიტომ რომ იგი არის მთავარი არხის ერთ-ერთი თანამფლობელი, ასევე ძალიან აქტიური სამოქალაქო პროტესტში, ამიტომ ეს ადამიანი ნამდვილად წარმოადგენს დღეს პოლიტპატიმარს. მხოლოდ იმიტომ დააკავეს, რომ თქვენი დამფინანსებელი და მეწილი იყო თქვენი ტელევიზიის მთავარი არხის, მთავარი ოპოზიციური ტელევიზიის და გარდა ამისა იყო მთავარი ოპოზიციური გამოსვლების დამფინანსებელი და გვერდში მდგომი. გიორგი რურუა არის არა მარტო პოლიტპატიმარი და ის არა მხოლოდ პოლიტიკურ ნიშნით არის დაკავებული, არამედ ის ციხეში განიცდის არადამიანურ უყრობას, რაც თქვენი არხით გასულ ვიდეოშიც ნათლად ჩანს და ჩვენ ადამიანები, რომელსაც გული შეგვთქვა მის ბედზე, რომელიც თვლით, რომ ის არის პოლიტპატიმარი და ეს მტკიცდება ყველა სასამართლო პროცესზე, სადაც არავითარი მტკიცებულება არ არსებობს, გარდა ამისა ეს არის არადამიანური უყრობის მსხვერპლი და ჩვენ თითოეულის მოვალეობაა, რომ სოლიდარობა გავამხატოთ იმ ადამიანის მიმართ, რომელიც რეჟიმის მსხვერპლი არის. დღეს გაიმართება მარნეულში დაკავებული სამოქალაქო აქტივისტის და სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლის რაშად ზიადალიევის სასამართლო პროცესიც. დაკავების ფაქტს მისი ადვოკატი ზიადალიევის სამოქალაქო აქტივობას უკავშირებს და ხელისუფლების მხრიდან რეპრესიებზე საუბრობს. სამოქალაქო აქტივისტს რაშად ზიადალიევს, რომლის დაკავებაც გუშინ სამოქალაქო აქტივისტებმა გააპროტესტეს, პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას ედავებიან, რაც 1000-დან 4000 ლარამდე ჯარიმას ან 15 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას გულისხმობს. ადვოკატის ინფორმაციით ზიადალიევი იმის გამო დააკავეს, რომ პოლიციას ფოტოს გადაღების შესაძლებლობა არ მისცა და ეს ფაქტი გააპროტესტა. შევეცდებით, რომ სასამართლოს დავანახოთ, რომ ეს არ არის რიგითი სამართალდარღვევაზე რეაგირების საკითხი, არამედ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის სამოქალაქო აქტივიზმის დევნა, რაც ასევე ვფიქრობ, რომ გარკვეული ახალი ეტაპი არის ხელისუფლების მხრიდან აქტივისტთან დაკავშირებით განხორციელებული ქმედებების, ვინაიდან აქამდე თუ საპროტესტო აქციებზე აკავებდნენ ადამიანებს, ახლა უკვე ხედავთ, რომ ქუჩაშიც ისე რომ არანაირი სხვა საპროტესტო აქციები არ იმართება, მათ შეიძლება ითქვას უთვალთვალებენ უკანონოდ და შემდგომ უკვე აკავებენ.
საჩივარი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე გიორგი შავლიაშვილის წინააღმდეგ ბრალდებული მიხეილ კალანდიას ადვოკატი ზურაბ თოდუა მოსამართლე შავლიაშვილის წინააღმდეგ საჩივარს გენერალურ პროკურატურაში დღეს შეიტანს. თოდუა ამბობს, რომ შავლიაშვილმა არ შეასრულა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც მას მიეცა უფლება მსჯავრდებულ გიორგი ჯანაშიას და გუგა ბარბაქაძის განაჩენი. სხდომის ოქმის მასალები, ვიდეო და აუდიო ჩანაწერები გამოეთხოვა. ადვოკატ ზურაბ თოდუას თქმით, მოსამართლე შავლიაშვილი ვალდებულებას არასრულებს და მისი ეს ქმედება დასჭადია, რაც 1-დან 3 წლამდე პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. დღეს საქალაქო სასამართლოში ხორავას ქუჩის საქმეზე დაკავებული მიხეილ კალანდიას პროცესიც გაიმართება. ამ გადაწყვეტილების გარეშე ჩვენ ხელფეხშეკრული ვართ, არ ვიცით რას ვაკეთებთ, რამე თუ არის ასეთი მეტად არაორდინალური სიტუაცია. მოწმის სახე დაკითხულმა გიორგი ჯანაშიამ რადიკალურად სხვა განსხვავებული ინფორმაცია მიაწოდა, როგორც ჩანს უზენაეს სასამართლოს, რის საფუძველზე მას გაუფორმდა საპროცესო შეთანხმება. ამ საპროცესო შეთანხმების სამართლების საფუძვლებს კატეგორიულად მისი დეტალურად გაცნობის გარეშე ჩვენ დაცვის ინტერესებს და დაცვის სტრატეგიას შემდგომი ჩამოყალიბებისაგან ძალიან შეზღუდულები ვართ, რაც პირდაპირ შეჯიბრებით თანასწორობის პრინციპის დარღვევა მხარესა და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით არ ემსახურება სამართლიანი და მიუკერძებული სასამართლო უფლებით გარანტიას და უზრუნველყოფას. ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკების გამოყენების წესისა და პრაქტიკის კანონიერების შესწავლას ითხოვენ არასამთავრობოები. დემოკრატიის ინდექსის საქართველოს პარლამენტს საგანგებო წერილით მიმართავს და ამ მიმართულებით შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობის შესწავლას ითხოვს. ქართული ოცნების ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული ნარუშილოვკების არაერთი სკანდალი უკავშირდება. მათ შორის ყველაზე ხმაურიანი ლევან იზორიას ძმის, კიტა იზორიას შემთხვევა იყო. არც ერთი კანონი შინაგან საქმეთა მინისტრს არ ანიჭებს უფლებამოსილებას ვინმე გაანთავისუფლოს პასუხისმგებლობისგან კანონის დარღვევის შემთხვევაში. როგორც ჩანს, პრაქტიკაში ნარუშილოვკების გამოყენება და მათი გაცემა ხდება არასათანადო პირებისთვის. როგორც ვიცით, იზორიას ძმასთან დაკავშირებით იყო ნათქვამი, რომ ის სარგებლობდა ნარუშილოვკით, როდესაც ის შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში საერთოდ არ მუშაობს. ადრეც გავრცელებულა ინფორმაცია, მაგალითად ნათია მეზრუშვილის მიერ ნარუშილოვკის გამოყენების შესახებ. იქიდან დინარეთს რომ ნარუშილოვკებს არანაირი კანონისმიერი საფუძველი დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით არ გააჩნია, ამიტომ არის აუცილებელი რომ პარლამენტი დაინტერესდეს ამ საკითხით. დღეიდან მთელ საქართველოში ძლიერ ყინვას ელოდებიან. სინოპტიკოსების პროგნოზით ტემპერატურა დედაქალაქში ღამით -5-დან -10 გრადუსამდე დაეცემა. ამინდი უნალექო იქნება, თუმცა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ძლიერ ქარსაც ელოდებიან. ზღვაზე კი შტორმს. გარემოს ეროვნული სააგენტო საიმედო პროგნოზს არც შუა კვირისთვის აკეთებს. სინოპტიკოსების ინფორმაციით 12 თებერვლიდან ამინდი ქვეყანაში მკვეთრად გაუარესდება. როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში ველოდებით უმეტესად უნალექო ამინდს. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ასევე თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი. დღეს ღამით დასავლეთ საქართველოში ველოდებით 5-10 გრადუს ყინვას დაბლობში, მთებში და მაღალ მთებში 20-15 გრადუს ყინვას. რაც შეეხება აღმოსავლეთის ბარს, აქ გვექნება 7-12 გრადუსი ყინვა ბარში ღამით. ძლიერმა ქარმა საცხოვრებელ სახლს სახურავი გადახადა გლდანში, სტიქიისგან დაზარალებული ოჯახი მერიისგან დახმარებას უარის მიუხედავად მაინც ელოდება. გიორგი წმინდას დასახლებაში მცხოვრები ოჯახის ინფორმაციით მათ მერიას მიმართეს, თუმცა სახურავის გადახურვით სამუშაოებზე დახმარებაზე უარი მიიღეს. ქარი იყო მაგარი, დაიღო კრიშა, მთლიანად, შიგნიდანაც დაანგრია ყველაფერი, ანუ ჭერის ჩამოვარდა შიგნიდანაც. დღეს როცა მოვიდა მერიდან ადამიანი მოვიდა სადღაც ანა მოხდით თქვენ 1 საათის უკან, შეხედა გახედა, თქვა, ნო ჩათვალეთ, რომ არავინ არაფერს არ გიშველის და როცა აუხსენე ჩემი სიტუაცია, ავადმყოფი ქალია და ასე შემდეგ, მაგას ჩვენთვის მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. შენ თუ გინდა საბუთები მანახეო, თუ გინდა იქ ვილაპარაკეო მაგ თემაზეო რა, ეს ახ მოვიდა, თქვენი ბრალია.
უამინდობა აჭარაშიც, სადაც ახლა აღართოს, თუმცა თოვლის საფარი ბათუმში 10 სანტიმეტრს მაინც აჭარბებს. დიდთოვლობამ ამტოვანქანების მოძრაობას პრობლემები შეუქმნა. აჭარის მაღალმთიანეთში კი თოვლის საფარი 1 მეტრზე მეტია, ამიტომ იქ მაღალი გამავლობის მანქანების გარდა გადაადგილება შეუძლებელია. რამდენიმე სოფელს არ მიეწოდებოდა ელექტროენერგია. საავტომობილო მოძრაობა შეფერხდა ბათუმი-ქობულეთის გზაზეც, გზის სხვადასხვა მონაკვეთებზე პოლიცია პატრულირებს და მძღოლებს რეკომენდაციებს აძლევს. თოვლობისა და უამინდობის გამო ავტოსაგზაო შემთხვევა მაინც მოხდა. მოვდივართ ახლობით, სადღაც საათი და 20 წუთია, რამოდენიმე 3 კილომეტრის მანძილს და აი აქვე, რა თქმა უნდა, გაჩერებული ვართ, სადღაც 40 წუთია. არაფერს არ გვეუბნებიან, რა ხდება, ვერ გავიგეთ ვერაფერი. ნელა-ნელა მოვდივართ, საცობი არის და მხოლოდ ეგ ვიცით, მეტი არაფერი არ ვიცით. რეაგენტები რომ დაყარონ და უფრო იოლი დარჩება, გაწმენდა რომ ნორმალური იყოს, უფრო იოლად იმოძრაებს ტრანსპორტი და ყველაფერი. სამთხის შეცვლილია. ყველა ვარიანტი სამთხის შეცვლილია. დამოხრუჭება არ შეიძლება. მანქანების რეალოს ადგილიდან ვერ ძრავენ. გაჩერებები მაინც უნდა იყოს გაწმენდილი, რომ ტროტუართან მანქანა მიდგეს. გამომდინარე იქედა, რომ სისტემა ინტენსიურად თოვდა ვერ ასწრებს, ასე ვთქვათ, მარილი თავისი საქმის შესრულებას. შესაბამისი მარაგი არის, ვიცით ჩვენ მზადავართ მაგისთვის, ახლავთ ალბათ 4 გრადუსი ყინვა არის, ყოველ შემთხვევაში პროგნოზი ესეთია და ჩვენ მზადავართ იმისთვის, რომ ის სამუშაოები, რომელიც ესეთ შემთხვევაში უნდა ჩატარდეს, ჩავატაროთ, დაწყებული მარილით დამთავრებული ცოცხალი ძალი ყველაფერი მობილიზებული იქნება. ევროპას კი შტორმი კი არ აუტევს. ამინდის მკვეთრად გაუარესების გამო სერიოზული პრობლემები შეექმნა როგორც საჰაერო, ასევე სახმელეთო ტრანსპორტს. შეზღუდვები დაწესდა საზოგადოებრივ ტრანსპორტზეც. ევროპის რამდენიმე ქვეყანაში დაიხურა სკოლები და სწავლა შეწყდა. გერმანიის ზოგიერთ ნაწილში ქარის სიჩქარე 120 კმ/სთ-მდე აღწევს. რკინიგზის ეროვნულმა ოპერატორმა Deutsche Bahn-მა შორმანძილებზე დაგეგმილი რეისები გააუქმა. პრობლემები შეექმნა ბრიტანეთის საჰაერო სივრცესაც, სადაც რეისების უმეტესობა შეფერხებით სრულდება. ფრანკფურტის საერთაშორისო აეროპორტში კი 100-მდე რეისი გაუქმდა. კორონავირუსი და მისი საფრთხე საქართველოში. დღეს ჩინეთის საელჩო საქართველოში კორონავირუსთან დაკავშირებით პრესკონფერენციას გამართავს. მსოფლიო კი მკვლელი ვირუსის შედეგებს ითვლის. გარდაცვლილია 908 ადამიანი, 40,000-ზე მეტი კი ინფიცირებულია. მკვლელი ვირუსით გარდაცვლილთა რაოდენობამ უკვე გადააჭარბა 2003-2004 წლებში მწვავე რესპირატორული სინდრომით დაღუპულთა რაოდენობას. ოფიციალური მონაცემებით უხანში და მთელ რეგიონში ჰუბეიში ვირუსით ახლად დაავადებულთა რიცხვის მცირდა. ლონდონის ჰიგიენისა და ტროპიკული დაავადების კვლევითი ცენტრი კი ვარაუდობს, რომ დაავადების გავრცელების პიკი ჯერ კიდევ წინაა და ის თებერვლის მეორე ნახევარში იქნება. ასეთი იყო ახალი ამბები 9 საათისთვის.